Gori Sportis სასახლეში სტარტი აიღო საქართველოს ჩემპიონატმა თავისუფალ ჭიდაობაში, რომელშიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩაბოსული 23 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაში მოღვაწე სპორტსმენები იღებენ მონაწილეობას. ჩემპიონატის შერიგების მიხედვით დაკომპლექტდება საქართველოს ნაკრები, რომელიც მონაწილეობას მიიღებს წლევანდელი წლის მთავარ შეჯიბრებებზე, ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატებზე 23 წლამდელთა შორის. ინფორმაციისთვის, ჩემპიონატის ფინალური ორთაბრძოლები 9 თებერვალს ჩატარდება. შეჯიბრებაზე დასწრება თავისუფალია. დაიწყო საქართველოს ჩემპიონატი 23 წლამდელებში. აქედან ჩამოყალიბდება გუნდი, ბიჭებთან ერთად მიიღებენ გოგონებიც ასპარეზებენ და გოგონებში 4 წონით კატეგორიაში მიიღებენ მონაწილეობას და გამოვიდებიან ჩემპიონები და პრიზიორები. 10 წონითი კატეგორია გოგო ბიჭებში და 4 წონითი კატეგორია გოგონებში დავამატეთ. გოგოებში ორი გორელი მონაწილეობს და ჯერჯერობით წარმატებულად მოიწევა. საქართველოს პირველობა არის და იმედები რა დიდი მაქვს, პირველი მოვიგე ხა და იმედია დანიშნულსაც მოვიგე. ვარ 78 წლის კატეგორიაში. და რა ვიცი, ბევრი არის ძალიან გოგოები, მაგრამ პირველი რა წარმატებით მოვიგე და იმედია მეორესაც და მესამესაც კარგად მოვიგებ და გავხდები საქართველოს ჩემპიონი. რა 4 წელი ამ სპორტში ვარ და რა მიზანია ოლიმპიური ჩემპიონობა, რა თქმა უნდა.